ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის შედეგებს ეხმაურება უმრავლესობის წევრი გოკა გაბაშვილი. მმართველი გუნდი სოციალური კვლევის მონაცემებით კმაყოფილია და აღნიშნავს, რომ ის საზოგადოების რეალურ განწყობასთან, ახლოსაა და თანხვედრაშია სხვა გამოკითხვების შედეგებთან. ნაციონალური მოძრაობა მიღებული შედეგების გაუმჯობესებას ამომრჩევლებთან აქტიური შეხვედრებით გეგმავს. თავარი, რასაც ეს კვლევას უჩვენებს და ნებისმიერი ჩვენი შეხვედრა ჩვენს ამომრჩეველთან, ჩვენს ხალხთან არის ის, რომ ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ კიდევ უფრო მეტად იმ საკითხებზე, რომელიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი ხალხისთვის. ეს არის დასაქმება, ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და ეს არის სოფლის განვითარება.